ორსულების აცრა და მისი საჭიროება. აღნიშნულს დაეთმო შეხვედრა, რომელიც დღეს ქუთაისში რეგიონის მასშტაბით არსებული კლინიკების მიან გინეკოლოგებთან, ოჯახის ექიმებთან და ეპიდემიოლოგებთან გაიმართა. შეხვედრაზე განიხილეს შუალედური კლინიკური რეკომენდაციები ორსულებში COVID ინფექციის მართვასთან დაკავშირებით. შეხვედრის საუბარზე განიხილეთ ჩვენ პროტოკოლი, რომელიც ახალი პროტოკოლია, შექმნილი არის ორი ასოციაციის მიერ, დაავადებათა კონტროლის ცენტრის, ჯანდაცვის სამინისტროს და გაეროს მოსახლეობის ფონდთან. ერთად იმ კვლევებით, რომელიც დღესდღეობით თანამედროვე კვლევებმა გაჩვენა, მივიგეთ ეს გადაწყვეტილება, რომელიც იქნება ასახული ამ პროტოკოლში. ეს პროტოკოლი მიუგნება, რომ აბსოლუტურად ყველა კვლევები, რომელიც კი ჩატარდა თან სოფლიოში, მათ არანაირი ზეგავლენას არ ახდენენ ორსულზე, არც მშობიარობაზე, არც შობი მეძურკალზე. გამომდინარე აქედან პროტოკოლში იქნება ასახული, რომ ნებისმიერ ვადაზე ორსულს შეუძლია გაიკეთოს აცრა, რომელიც მას გადაარჩენს იმ სავალალო მდგომარეობიდან, რომელიც შეიძლება გამოიწვიოს COVID-მა. ერთ-ერთი ყველა საინტერესო არის ის, რომ აცრილი ორსულის შემთხვევაში ბავშვი როცა იბადება, ეს კვლევები მას გაჩვენა, მას უკვე აქვს თანდაყოლილი ანტისხეულები. საქართველოში COVID პანდემიის მეოთხე ტალღის ფონზე გაზრდილია სიკვდილიანობის მაჩვენებელი და შემცირებულია ვაქცინაციის ტემპი. სწორედ ამიტომ დედათა ჯანმრთელობა განსაკუთრებულ ყურადღებას საჭირო, რადგან ერთ-ერთ ყველაზე მოწყვლად ჯგუფს ორსული ქალები წარმოადგენენ. მონაცემებით დასტურდება, რომ ამ ჯგუფში COVID-19 საწინააღმდეგო ვაქცინაციის მაჩვენებელი განსაკუთრებით დაბალია. მედიკოსები ორსულებს ვაქცინაციის ჩატარებისაკენ მოუწოდებენ. საზოგადოებისთვის ცნობილია, რომ ახალი დელტა შტამი განსაკუთრებით, ასე ვთქვათ, დამაზიანებელია ორსულებისათვის და ორსულობა გარკვეულად რისკს წარმოადგენს COVID ინფექციისათვის არაორსულებთან შედარებით. ახალი კლინიკური მტკიცებულებები და ზღვა კლინიკური მტკიცებულებები არსებობს უკვე იმასთან დაკავშირებით, რომ ორსულობის დროს ნებისმიერ ვადაზე არის მოწოდებული და რეკომენდირებული ვაქცინაცია, მოწოდებული ვაქცინარი ფაიზერი, ამიტომ ფაქტიურად ვაქცინაცია საშუალებას გვაძლევს, რომ თავიდან ავიცილოთ ის გართულებები, რაც შეიძლება ახდეს ინფექციას ორსულობის დროს. თავარი არსი შეხვედრის მდგომარეობს იმაში, რომ შევამციროთ, რა თქმა უნდა, დედების სიკვდილიანობა, ორსულების სიკვდილიანობა, შევამციროთ ასევე ავადობა ორსულების COVID ინფექციით და ისე გავავრცელოთ ინფორმაცია, რომ წავახალისოთ ორსულები, რომ აიცრან COVID ინფექციის საწინააღმდეგო ვაქცინით. ამყარებთ იმედებს, რომ ეს ხელშეუწყობს გარკვეულად ვაქცინაციის პროცესის დაჩქარებას და ასევე სწორი და მტკიცებულებზე დაფუძნებული ინფორმაციის გავრცელებას, როგორც კოლეგებს შორის, ასევე ორსულთა შორის და ზოგადად პოპულაციაში. გაეროს მოსახლეობის ფონდი საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროსთან, დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ცენტრთან ერთად საინფორმაციო ტიპის შეხვედრებს ორსულობისა და COVID-19 საწინააღმდეგო ვაქცინაციის თემაზე ქვეყნის მასშტაბით ჩაატარებს.